მეწუთის წინ დასრულდა საკანონმდებლო ორგანოში საკომიტეტო მოსმენა, სადაც დეპუტატები უსმენდნენ საგარეო საქმეთა მინისტრობის კანდიდატს დავით ზალკანიანს. ტოვებს თუ არა ზალკანიანი თანამდებობას აპრილში, ეს იყო მთავარი კითხვა, რომელიც მედიის წარმომადგენლებმა დაუსვით დავით ზალკანიანს. ფორმულა ნიუსის ინფორმაციით, თია ახვლედიანი, ვანო მაჭავარიანი და დავით ზალკანიანი აპრილში აპირებენ, რომ დატოვონ მთავრობის შემადგენლობა და დავით ზალკანიანის პასუხი შეიძლება ითქვას, რომ იყო უразროვანი. მისი თქმით, ადრე თუ გვიან მინისტრები დატოვებენ თან თანამდებობას, რომ არა ის პასუხისმგებლობა, რომელიც მას აკისრია, დავით ზალკანიანის თქმით, თანამდებობას აქამდე დატოვებდა. ძალიანში მინდა ჩემი განსაკუთრებული მადლიერება გამოვხატო გიორგი გახარიას და მაია ცხიტიშვილის მიმართ. ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო მათთან ერთად იმ თავრობის კაბინეტის შემადგენლობაში ყოფნა და ქვეყნისთვის მნიშვნელოვანი საქმეების კეთება. მე მგონი მან ძალიან კაფიოთ ისაუბრა, რომ იქ იყო ძალიან სერიოზული პოლემიკა, დისკუსია იმასთან დაკავშირებით, თუ ფორმასთან დაკავშირებით და ვერ მოიძებნა კონსენსუსი. და ბატონმა გიორგი ძალიან კაფიოთ ახსნა ეს ყველაფერი. მე არ ვიყავ ამ პროცესში ჩართული, არ ყავ. ადრე თუ გვიან ყველა დატოვებს თანამდებობას და არავინ შეუცვლელი არ არის. მე რომ არ ვაცნობიერებდი იმ პასუხისგებლობას ამ წვავე გეოპოლიტიკურ სიტუაციაში და იმ საფრთხეების წინაშე, რა საფრთხეების წინაშე დგას ჩვენი ქვეყანა, მე დღეს აქ არ ვიქნებოდი. რაც ეხება საკომიტეტო მოსმენას, შეიძლება ითქვას, რომ კრიტიკული კითხვა მხოლოდ ერთხელ გაჟღერდა და ეს იყო ევროპელ სოციალისტის დავით ზილფიმიანის მხრიდან. მან განაცხადა, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებას არანაირი ქმედითი ნაბიჯი არ გადაუდგავს იმისთვის, რომ მოწესრიგებული ყოფილიყო ვითარება და სიტუაცია აზერბაიჯანთან დელიმიტაცია დემარკაციის საკითხთან დაკავშირებით და საქართველოს მოქალაქეებს ქონოდათ იმის საშუალება, რომ მოენახულებიათ დავით გარეჯის სიწმინდეები. რაც ეხება დავით ზალკანიანის პოზიციას, ის ამბობს, რომ ქართული ოცნების ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ეს ვითარება მოგვარებულიყო. რა დიდი პოტენციალი არსებობს. როგორ შეიძლება და ეხლა აფეთქებულიყო სიტუაცია აზერბაიჯანთან? პირდაპირ აი ამ ინსტიტუციის, საგარეო საქმეთა სამინისტროს პირდაპირი ვალდებულება ეს. რა უნდა და მოგვარებას არ ექნება მხარდაჭერა. და უფრო მეტიც, მე ვოცნებობ იმ დღეზე და დაიმახსოვრეთ ეს, როდესაც ჩვენი კანონმდებლობა განსაზღვრავს, რომ როდესაც ხდება წარდგენა თავრობის არა კოლექტიურად, არამედ ინდივიდუალურად ეყაროს კენჭი მინისტრებს. როგორ შეიძლება ამ უცხების საქმიანობა უარყოფითად შეაფასოთ? მაშინ, როდესაც ჯერ კიდევ 94 წელსში ის მნიშვნელოვანი ხელშესახები შედეგები რაც გვაქვს, რაზეც დღეს ვაპელირებთ იგივე საერთაშორისო შეფასებების თვალსაზრისით და პოლიტიკური დეკლარაცია 94 წლის ეუთოს გადაწყვეტილებები, სტამბოლის სამიტის გადაწყვეტილებები 99 წლის, 94 წლის ლისაბონის სამიტის, 16 წლის ლისაბონის სამიტის გადაწყვეტილებები, ბუდაპეშტის სამიტის გადაწყვეტილებები, სადაც ეთნიკური წმენდის პირველი დეფინიცია და პირველი განსაზღვრება მოხდა. ეს აი ამ ხალხის გაკეთებული არის იმ სისტემის. გაერთიანებული საკომიტეტო სხდომის ფარგლებში დღეს 5 მინისტრს მოუსმინეს, სხვა საკანონმდებლო ორგანოში უკვე ელოდებიან ძალოვანი უწყვების მინისტრობის კანდიდატებს.